ყველაზე მხიარული გადაცემა რადიომანია. გიო, რომელიც ცხოვრობს ვაზის უბანში და არის ისვენებდა ვითომ ქობულეთს ჩემთან ერთად. ხო. ქობულეთი აქტუალური თემაა. გაგრას სიმღერები რა. ამ ქობულეთში და. გინდა გაგმასვენ. ალიო. გიო. ხო. როგორ ხარ? კარგად, რომელი ხარ? თამუნა ვარ, რა შვები? რომელი? თამუნა ვარ, რა შვები? რავი, არაფერს. რომელი თამუნა ხარ? სად ხარ? რომელი თამუნა ხარ? შტაბიდან რა გვჭირს? შტაბიდან? ხო. რა შვები? რავი, არაფერს, ვერ მივხვდი რომელი თამუნა. სად ხარ? ეხლა ეზოში. ეზოში? აჰა. ვაზის უბანში? აჰა. რას აკეთებ? არ გამოხვალ აქეთ? რავი, არაფერს, ვერ გავიგე. არ გამოხვალ აქეთ? მაქეთ სად? საბურთალოსკენ. სად? საბურთალოზე. საბურთალოზე? ხო. გეშლება მე მგონი საბურთალოზე რა მინდა? არა, მე ვარ საბურთალოზე, ხო არ გამოხვიდოდი თქო. ვერ გავიგე. მე ვარ საბურთალოზე და ხო არ გამოხვიდოდი თქო. არა, რომელი თამუნა ხარ, ვერ გისმენ, მე მგონი შეგეშალა. არა, როგორ შემეშალა ეხლა შტაბიდან გიო ვაზის უბანში მარტო შენ ცხოვრობ და. ხლა მაღლა არ მესმის. ვინები ხართ? ბიჭო, მე მგონი ნომერი შეგეშალა, ოღონდ მართლა. არა. კარგ ხასიათზე ხარ? ა? კარგ ხასიათზე ხარ? ვერ გავიგე. კარგ ხასიათზე ხარ? გაგიფუჭდა ისევ ტელეფონი? ვცდილობ რა ყოველ შემთხვევაში. გაგიფუჭდა ტელეფონი ისევ? ვერ გავიგე. ტელეფონი ისევ გაგიფუჭდა? რა გამიფუჭდა? ტელეფონი. ტელეფონი? ხო. არა, რატო? არა, რო არ ისმის კარგად ყურმილში. შენ ლაპარაკობ ხმადაბლა და ეხლა ტელეფონს დააბრალე კიდე. არა, მე რატო ვლაპარაკობ ჩუმად? ნუ, იმიტომ რომ არ ისმის შენი ხმა კარგად. ხო და იქნებ შენი ტელეფონი არ მუშაობს კარგად. არა, შენი ხმის ტემბრის ბრალია ეს. და ეხლა გესმის კარგად? ეხლა კი ნორმალურად, შედარებით ნორმალურად. ეხლა აუწიე ცოტა. ვინები ხართ? შენ ვინ გაინტერესებს? რავი, ბიჭები ხო არ ხართ თქო ყველა მან? არა, არავინ არა, მარტო. მარტო ხარ? მარტო რას აკეთებ ვაზის უბანში ეზოში? ვერ გავიგე. მარტო რას აკეთებ ვაზის უბანში ეზოში? მარტო რას ვაკეთებ ვაზის უბანში ეზოში და რავი, მეგობრებს ველოდები. მალე ჩამოვლენ მეგობრები? ა? მალე ჩამოვლენ მეგობრები. სავარაუდოდ კი. და სად მიდიხართ? ხო, რავი, არ მაქვს ჯერ გადაწყვეტილი რა. ბიჭო, რაღაცა გამახსენდა ეხლა რა, ადრე რომ დამპატიჟე ლიანა ბებო გამოგიცხობსო კარტოფილის პერაშკებსო და იქ ვერ გავიგე. რომ მითხარი ლიანა ბებო გამოგიცხობსო კარტოფილის ღვეზელებსო, გახსოვს? მე გითხარი? ხო, ბებია ჩემი ლიანაო გამოაცხობს და აქ პატიჟებო. როდის გითხარი, აბა გამახსენე? 2000 ერთი კვირის წინ. ერთი კვირის წინ, არა იმის წინ რა ქვია. იტყუები ეხლა შენ რაღაც. რატო? ან იტყუები, ან მე ამნეზია დამემართა, რომელია სწორი? აა შენ იტყუები, ხო? არა მგონია რომ ვიტყუებოდე. ნუ ყოველ შემთხვევაში ლიანა ბებოსთან დაკავშირებით რაღაც მითხარი თაღლაურაში და აღარ მახსოვს ეხლა, ნუ როდის მითხარი? სად გითხარი? თაღლაურაში ვიყავით. თაღლაურაში ვიყავით? ხო. როდის? ნუ რამდენიმე კვირის წინ, ესე კონკრეტულად არ მახსოვს დღეები. შენ ყველაფერი გახსოვს სად იყავი გუშინ წინ იმის წინ? კი, კი. სად იყავი გუშინ? ხო არ. შენ რა მნიშვნელობა აქვს ეხლა რო გითხრა მეტყვი რომ არა, არა, მანდ არ ყოფილიყარ. არა, რატო გეტყვი ეხლა? მერე რა რომ მეგრელი ხარ, არა მგონია რომ იტყუებოდე. მერე რა მეგრელობას ხაზს რატო უსვამ? არა, ნუ იმიტომ შენ რომ ტყუილს არ გაუსვა ხაზი. მე ტყუილი არც მიგულისხმია ამაში. ხო და აბა რა იგულისხმი? რეალობა. რეალობა? მაგრამ შენ რასაც იძახი, ეგ არ მახსოვს, იცი? ა დაპატიჟება არ გახსოვს სახლში? არა, საერთოდ მაგის თქმაც არ მახსოვს, შემოთავაზებაც კი. ნუ რა დალია ესეთი რომ არ გახსოვს? შენ წარმოიდგინე ისეთი არაფერი, უბრალოდ არა მგონია ეს რომ მართლა ასე აი ესეთები ხართ ეს ბიჭები რა დალებთ და მერე ნუ აღარ გახსოვს. ბიჭები თუ კაცები? ნუ კაცები, კარგი. ნუ ხაზ ციტირებას მოვახდენ. ციტირება მოახდინე მაშინ. არა, მართლა არ მახსოვს. არ გახსოვს? იცი რა არის, ესე დანაპირები თუ არ გახსოვს, როგორ აპირებთ თქვენ სახელმწიფოში გაგრძელებას მოღვაწეობის? ძალიან მაინტერესებს რა. რას როგორ ვაპირებთ? თუ დანაპირებს არ ასრულებთ, როგორ აპირებთ მერე სამომავლოდ საერთოდ მოღვაწეობას სახელმწიფოში რა? სახელმწიფო სამსახურში თუ ზოგადად სახელმწიფო? არა, აი საერთოდ შენ გულისხმობ და შტაბს და ყველას ვინც იქ ხართ რა. აა, შენ უნდა გეთქვა, რომ საერთოდ როგორ აპირებ არსებობას. არსებობას არა, მოღვაწეობას. შტაბით ხო არ იწყება ყველაფერი? არა, მაგრამ შენ ხო ისე შტაბში ხარ, სადაც უნდა დაპირება აასრულო. და მე შტაბში მოგეცი ეს დაპირება შენ? არა, თაღლაურაში. კაი ოხერი ხარ, ხო იცი შენ? ესე ვიცით ჩვენ აქტივისტებმა. ვერ გავიგე. ესე ვიცით ჩვენ აქტივისტებმა. ხო, მაგრამ რა ვიცი. რა მქვიაო, რა მითხარი? მე? ნუ ეხლა მატყუებ, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც არა, რა დამავიწყებს, თამ უნდა მქვიხ, ჩემი სახელი როგორ უნდა მავიწყდეს? არა, მე არ მithქვამს და გავიწამეთ. მე გითხარი მაინც რომ მატყუებ და რა აზრი აქვს ხო? არა, არ გატყუებ. დავიფიცო? დაიფიცო? ხო. არა იყოს, არა არ საჭირო. კარგი, გიო, სად წავიდეთ დღეს? ვერ გავიგე. დღეს სად წავიდეთ? აუ, რა საინტერესო პიროვნება ხარ, მე მგონი. კი, არ ცდები ნამდვილად. ჰოროსკოპით ვინ ხარ? მორიელი. მორიელი, მე მორიელები არ მიყვარს. მაგრამ ნუ კარგი ჯამე სასწორი. სასწორი ხარ? მერყევი ხარ? მერყევი ვარ, კი. აი შეიძლება უცებ სხვა აქტივისტზე გადავერთო. შეიძლება უცებ მეოცნებე გახდე, ხო? არა, მეოცნებე არ შეიძლება რომ გახდე, მაგრამ შეიძლება გახდე, შეიძლება უცებ მდიდრებს წავართვა. ანუ ახსენა ოძელაშვილის ფუნქციები უნდა შეიცავს, ხო? არა, სხვისი. სხვისი? ისმის დიდების საგალობელი. ვიწყებ. ბარემ! აუ, გათიშვა! აუ, რა დროს გათიშვა იყო ეხლა, გიო რა? ყველაზე მხიარული გადაცემა რადიომანია.